გაგაცნოთ ლიზი კოქირია. გამარჯობა ლიზი. გამარჯობა. როგორ ახალ? კარგად. რამდენი წლის ხარ? 6. მე 6-ის. ესე იგი მალე სკოლაში შედიხარ. საცხოვრო. ახალ რაიონში. კარგი. საჭველებიდან უფრო რა გიყვარს? ხინკალი. ხინკალი. და ჰოლანდიური? კარტოფილი. მე ვიცი რომ ყავს ჰოლანდიელი დედიკო და ჰოლანდია ლამაზია კი და შეიძლება მის შესახებ მოგვიყვე. კი, ეგ ყვავილების ბუნება და სანტა კლაუსი უცნაურად მოგიტანს საჩუქრებს, რომ პირველ ფეხზე ჩვენ უნდა დადო, მე სტაბილო უნდა დადო, მე უნდა იმ უმღერო სიმღერა და მე უნდა დაიძინოთ. მე რაღაცა პატარა მოხდება და მე სხვა დროს მე უფრო დიდი საჩუქარი გექნება. ეს იგი პატარა და დიდი საჩუქარს მოგიტანთ ყოველთვის, ხო? ასე. კარგი. მე ვიცი რომ შენ ერთი ჰოლანდიური სიმღერა იცი. დავიმღეროთ? კი, კარგი. ბაბა ხაი ძელენგენო იადეია იამადე სიმღერა ვიმღეროთ. სალადა ბულა მეთიკა ბულა ბიბიდი ბაბიდი ბუ. ჩვენა ვარ კეთილი ფერიებით ბიბიდი ბაბიდი ბუ. რო გარვაჩინა დედამიწაზე იმიტომ მოვედით რომ ვაკეთოთ კეთილი საქმეები ბიბიდი ბაბიდი ბუ. ღამე რომ დადგება ქარი რომ ჩადგება იმაყრე რამე ოცნება ხდება. ჩიკა ბულა ბიბიდი ბაბიდი ბუ. ჩვენ არ ვართ კეთილი ფერიები ბიბიდი ბაბიდი ბუ. ჩვენ საჩუქარია. მადლობა. კარგად. ნახვანდით მომავალ შეხვედრამდე.